რავი ხა მეც რო ციხეში რო ვიყო და უყურებდი ადამიანებს რომელების დღე-გამოშვებით ყოველთვის გაერთიანებდა საუბრობენ ერთობა და ეს არ კეთდება, მეც გაბრაზდებოდი და მეც ეცოდინებოდა რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი ტყუილი ბუტაფორია და არ უნდა ამ ადამიანებს ეს ერთობა, თორე იქნებოდნენ და ერთმანეთის წვნიანობას არ დაიწყებდნენ. მე ახლა ზოგადად არ უყურებ მაგას გამოსავლად ან იმათ რეგ რაღაც მოხდება არარეალურად გონე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ხალხსაც არ მივაკუთვნები, რომელიც ყველა დღე გამოდის და ეთერში ხალხს ეუბნება, რომ აქეთ ერთობა უნდა იყოს, უნდამას ერთობა, სხვასაც უნდა და რატომღაც არ ხდება, რატომღაც არ გამოდის და ამაზეც არავინ არ ლაპარაკობს, მაშინ რატო არ გამოდის და როგორ არ გამოდის. აქედან გამომდინარე, რამდენად საჭიროა ერთობაა საჭირო თუ რაღაცა ერთიანი სტრატეგიის ქონა, თუ ეს ერთი და იგივე შეიძლება ნიშნავდეს. ერთობა ნიშნავს ჩემთვის ერთობას, რა ერთი ბრენდის ქვეშ ხარ და ერთად ხარ და ერთად იწერება დივიდენდები. იმის იქით ყველაფერი არის ნაცადი. რა საერთო სტრატეგია არ ყოფილა, რა საერთო ხედვა არ ყოფილა, რა საერთო მტერი არ ყოლია, სად არ დგარა ეს ხალხი ერთად, რა ყოფილა იქ სადაც ის რაღაც კომპონენტი დააკდა, რაც აი მაგ ერთობასა და იმ ერთობას შორის არის, რომ ყველა ერთად იყოს და ერთ რაღაცა პარტია თუ ერთ სხეულად ჩამოყალიბდეს. მაგათ შუა კიდე რაღაცა შუა არსებობს, რომელიც რაღაც მოდუს ვივენდია და ამოსავალი ყველაფერზე ტყის. არ მგონია ბუტაფორია და მაგიტომაც არის არეული წლებია უკვე ეს საკითხი. ეს ხო არ არის რომ დღეს საუბრობთ დიახ საკითხზე ან ერთი კვირა ან ერთი თვე ამაზე ხო წლებია მიდის საუბარი ითაგივე გვეცმის და ისიც ვერ გავიგეთ ვის თავში რა არის წარმოადგენენ ეს ერთობა რას ნიშნავს. და ჩემი აზრით ერთობა ნიშნავს ერთ ბრენდის ქვეშ ყოფნას რომ ეს ადამიანი ასოცირდება ადამიანები არიან ერთად თუ მოგწოს ერთად მოგწოს და ვინ არიან ეს ადამიანები? არ არსებობს ვინ უნდა ანუ ყველანი ერთის წინააღმდეგ ერთობაზე უნდა გაერთიანდეს ყველა ერთად. ყველას ვისაც უნდა ერთობა, სხვა ადამიანებს კი უნდა მოუწოდონ, ვინც მოქალაქეები არიან უბრალოდ. ის მოქალაქეები შეგხედათ მოწოხარ თუ არა, მაგრამ იმას კი უნდა მიმართო, მოქალაქეები რა უნდა ქნას. გინდათ გაერთიანება, გაერთიანდით. ვისაც უნდა ერთობა და მთელი საინფორმაციო დრო ამით მიაქვთ ერთობა, უნდა გაერთიანდეს. აღარ მომისმენია, რომ ეს დღის წესრიგის თემა ყოფილიყო, მაგრამ ნუ ხო და არის შეცად კიდევ ერთხელ მომხმარებს ზოგადად კომიკურად ჟღერს ხოლმე კვირა გამოშვებით ერთობა საუბარი მე ერთმანეთზე ისეთი შეურაცხყოფის მიყენება რომ უბრალოდ თავმოყარი ადამიანი ერთად ვერ გაჩერდებიან მე უცბად მოღალატე ზახილი ერთმანეთთან და ბიძინაზე გაყიდული მე რომ ბოდი მე ხარ მიგულისხმია მე ისევ ახალი ციკლი იწყება მე ისევ ერთობა და ისევ ერთობის დროა თუ რაღაცნაირად რესურსების ძალის ფიზიკურად გადარჩენის აი ამ კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების და რაღაც არ ვიცი ამომრჩევლის გულებამდე არ ვიცი თანამოაზრეების აი თავიდან ამ პროცესის ამ ძიმე რუტინის დროა თუ აი ისევ ერთობაზე ანუ რომლის არც ზოგადად რამის კეთება ჯობია უბრალოდ ლაპარაკს და არაფრის კეთებას, მაგრამ ვისაც როგორ უნდა ისე გააკეთოს. აქ თავარი ამბავი ის არის, რომ ვაგზავნოთ, რომ არის კი გადარჩენის პოლიტიკა. ამ გადარჩენის პოლიტიკის ნაწილიც არის ის წარმოდგენა, რომ ერთად ვიყო და ეგ ერთობაც მაგის ნაწილია, რომ მე ამ ერთობაში იქნე მე რაღაცა ფორმით მე ლელოც იყოს, რომელსაც მეტი ნაკლებად ყველაზე მეტი რესურსი აქვს, ვიღაცა სააკაშვილიც იყოს, რომელსაც რაღაც პიროვნული რეიტინგი აქვს, ისიც იყოს. ეს ყველაფერი ესეც საკითხავია. თვით გადარჩენის ლელოს უნდა არ უნდა არ ვიცი როგორ უნდა უნდადეს ხალხს რომელსაც დღე გამოშვებით დილიდან საღამომდე მოღალატეებს რო ეძახი და რუსულ სპეცოპერაციაში მონაწილეს. ხა მე არ მგონია რომ მათ დიდი სრული ქონდა და ეს ხდებოდეს, არ ვიცი ვია როგორ გამო, მაგრამ ჯამში ერთობა იქნება რა მოტივაცია და გადარჩენაზე ორივე. რა მოტივაცია ან ენთუზიაზმი უნდა გქონდეს, მაგალითად ამ შემთხვევაში რახან რესურსებზე მიდგა ლაპარაკი ხაზარაძეს რომ იმ ადამიანებისგან რომლებიც თქვათ პუტინის სპეცოპერაციაში მონაწილეს ეძახდნენ გუშინ და მასთან საერთო არაფერი აღარ გვინდა გქონდეს და ასე შემდეგ მოკვეთილები იყვნენ ეს გახარია და ხაზარაძე, მაგრამ გახარიასთან მაინც უფრო ხელშაქნეულები იყვნენ ვიდრე ხაზარაძის და ლელოს შემთხვევაში და ახლა რა უნდა ქნას ხაზარაძემ რომ რაღაც რესურსი ფინანსური ჩადოს და რაღაც დიდი ერთობა შეკრას? ანუ ამაზეა ვინმეს გასვლა რაღაცნაირად არ ჩანს ეს ვითარება. მე ქართულ პოლიტიკაში მინახია რა ვიცი მაგალითად გახარიასთან კონფლიქტის გამო იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რომ ოპოზიციაში წავიდა ბატონო მამუკა ხაზარაძე ხო და მე რაღაცა ვიხილეთ ერთად რაღაც ერთ პლატფორმაზე და ალი პოლიცაშვილის განცხადებებიც მინახავს ეთერებში რაც აკადრა ხო იმის მერე ერთად რაღაცა იყვნენ რაღაცას ხა მე ვერ გამოვიცხავ სხვის მაგივრად მაგრამ იმის მერე ეს მოხდება თუ არა გონია რომ რაღაცა ეხლა არ მოხდება ეხლა არ ჩანს ჰორიზონტზე რაღაცა ისე წარმატება რომლის გამო ჩვენ გჯეროდეს ეგრე მოხდება თუ აი ამას ვიზავ და მე ვზად იყო რომ ეგ გააკეთო და სანდლეში მანდ არის მოსჩილი სადაც ყველას
მგონია რომ ყველა ერთმანეთი იმისთვის უნდა რომ ერთმანეთი დიპარაზიტიროს და რაღაცაირად გადარჩენს, არ გაქრეს საერთოდ ამ არსებული პოლიტიკური სპექტრი და ამ ნაწილში ცხადია ხაზარაძეს დიდი მნიშვნელობა ექნება, იმიტომ რომ მას რესურსები აქვს და რაღაცნაირად ამ პროცესში არის. გადარჩენის მეტი შესაძლებლობა აქვს, მაგრამ რახან დიდ რესურსზე არის, რახან დიდ რესურსია საქმე, ასევე გადარჩენასთან ერთად ამ რესურსების დაცვის და გადარჩენის, ასე ვთქვათ, მეტი мотиваციაც აქვს და აქედან გამომდინარე, რამდენი ხნით მოუნდება ბოლომდე იქნება პოლიტიკაში თუ არა, ესეც რაღაც ბევრი კითხვა შეიძლება არსებობდეს ამ თემაზე. კი ბატონო, ხო და ყველას თავის мотиваცია აქვს, უბრალოდ ეხლა მე ძალიან ლოგიკური მომეჩვენა ნიკამელიას განცხადების პათოსი, რაც არის როგორც ამოიკითხა, ეს თავისუფალ ცურვას ელოდეს ნიშნავს, რომ რაღაც ესეთი მოგების არანაირი ფორმული ხარ არსებობს და ვინ რა ფორმით გადარჩება და როგორ თავს გაიტანს დისიდენტური იქნება თუ ასე შემდეგ, ეგ რაღაცა ყველამ თავის-თავზე ეგ პასუხისმგებლობა აიღოს, იმიტომ რომ იმის იქით ვიღაცამ კაფეო მემიჭირავს ეს გამარჯვების ფორმულა ეს არის და ვინც არ მიერთები თქვენ მოღალატეები მგონი ხართ, მაგის თქმის ომახი არ მგონია რომ ვინმეს ქონდეს. არც მე ზოგადად მგონია რომ ეს ადამიანები ერთმანეთთან დიდი ხანმოკლებით არიან ურთიერთობა აქონიათ, სხვადასხვა ფორმაციებში, სხვა პარტიებში ერთად ამყოფებით, საცალკე ამყოფებით. ეხლა 2 წელი არის აქციებს ერთად აყოფები, უამრავი პლატფორმა იქნებოდა ეს, თვითონ პლატფორმა რო ერქვა, ფრონტი რო ერქვა, რაღაცა ეს ყველანაირ სახელში ერთად მონაწილეები ყოფილან. რომ შეძლებოდათ ერთად გაერთიანება, ერთმანეთთან არ ეზიზღებოდეთ და ვერ იტანდნენ და ისეთები არ ნახონდეთ დასაუბრებ ერთმანეთთან უბრალოდ ვერ გაჩერდები, ალბათ მიაღწევდნენ მაგ ერთობას არა. არ არსებობს და ეხლა რატო იზავენ მაგას არ ვიცი, მე არ მგონია, მაგრამ ვინც ყოველ შემთხვევაში ლაპარაკობს ერთობას, იმასთან მიმართებაში ხაბეიშვილის პრეტენზია ძალიანაც ლოგიკურად მეჩვენება და ოკეი, გასაგები იქნებოდა, მაგრამ არ იქნება ეს. მე მაგაზე ფსონს არ დავდებდი. ვინ როგორ მოახერხებს, თავარი არის ადამიანების დობა რაღაცამ დაიბრუნოს. ზოგს გონია რომ ეს რაღაც ერთობა დააბრუნებს, ზოგს გონია რომ არა. მე მაგალითად გონია რომ ისეთი ერთობა, რომელშიც ხალხი ერთმანეთს მოღალატეებად თვლის, ვერაფერს ვერ გააჩენს, პირიქით გამოჩნდება უფრო მეტად კომიკური და სასაცილო. ახლა მთელ ამ ბრძოლას თუ პროტესტს თუ ამ წელს თავიდან განსაკუთრებით მაინც მივიჩნევდით როგორც რესურსების შესაძლებლობების ჭიდილად. ეხლა როგორ გამოიყურება ეს პროცესი? აი წინა სტუმარი ანა წითლიძესთანაც ვლაპარაკობდით, რაღაცნაირად დებატობდით. ეს ამორთა ბრძოლაში ახლა ვინ არის დამარცხებული, ვინ არის გამარჯვებული თქო და ის ამბობს რომ ხელისუფლება დაასუსტა არ შესვლა მარცნობამ, არაღიარებამ, მაგრამ ასევე მე მგონი ანას არ აქვს ამ ტიპის ადეკვატურობის პრობლემა, რომ რამდენად სუსტია აქეთა ფლანგი, ესეც აღიქვას. ანუ თქვენ როგორ უყურებთ ახლა ამ ეტაპზე, ბრძოლის ამ ეტაპზე შესაძლებლობებს? აქვე უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ პაპუაშვილი 50 აქციის მონაწილეზე საუბრობს და კობახიძე 150-ზე, ჩვენ ხედავთ პარლამენტის როგორ ფეხდაფეხ მისდევს პროტესტს, რა მასშტაბშიც არ უნდა იყოს ის პარლამენტი თავისი კანონებით. ჩემი აზრით ამ დროის განმავლობაში დასუსტა ოპოზიციას და დასუსტა ქვეყანას და თავის მოთხოვება იქნება ხალხმა რომ მე მგონი მასზე უნდა ქვეყანაზე უნდა ვიდარდოთ უფრო მეტად რომელიმე აქტორზე. ჩვენ გავძლიერდით ისინი სუსტებიან, ჩვენ ფეხზე დგავართ ისინი იქცევიან, ვიტყვი ძალიან შეიძლება კაი ლაიქებიც ქონდეს ბერს მოეწონოს, მაგრამ ვიქნები აფერისტი და არ მინდა აფერისტობა იყოს ჩემი პოლიტიკური გზა. ტყუილი ეგ რაღაცები. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ და რაზე ვსაუბრობ? ეხლა მიდის საუბარი ტროტუარზე იდგეთ თუ არა და ეხლა ხედავ რომ ამ პრობლემას ხალხის რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი რომ ისე უყურებს, თითქოს მისი ცხოვრების ნაწილი არ იყოს, თითქოს რაღაცა სხვაგან ხდება, აი თითქოს როგორც აი პუჩი რო ხდებოდა და ვიღაცები სხვა უბნებიდან უყურეთ, თითქოს რაღაც ეს პრობლემები რაც ხდება. ხო, რაღაცა გაჩნდა რომ რაღაც ერთი კონკრეტული ხალხის პრობლემა უნდა იყოს და ამ დროს მივიღეთ ძალიან გაუარესებული სიტყვის, გამოხატვის და ფუნდამენტური უფლებების ისე დონემდე დაყვანა რომ რაღაცა კონკრეტული ადამიანს თითქოს პრობლემა დარჩა და ეს მაწუხებს ყველაზე მეტად და რაც არ უნდა მე აქ ვიყვირო, ვიჩხუბო, მეტყინოს, აი როგორ მტკივა, ისე მტკივა, ასე მტკივა, ვიღაცები მამას მაინც არ მოისმენენ. შეიძლება შეეცოდო, მაგრამ რაღაცაზე აღარ მიდის და შუშის თვალებით უყურებთ. ეს არის ძალიან სამწუხარო და მე აი სულ მინდა ხოლმე რომ რაღაცა აი კოდსაც კი მის ენაზე მარტივი რამე გავაგებინო. კოდს მინდა რომ ერთხელ მაინც დაფიქრდეს რამდენი თუ არის 13 წელი. კაცი რო გეტყვის მე-4 წელი იქნება სასწაულიო და მაგალითად მე 13 წელს გებულობ რომ განათლების სისტემა არაფრად არ ვარგებულა და გასაკეთებელი ყოფილა. გიცი რას ნიშნავს? ბიძინა რომ მოვიდა შენ რომ ბავშვი სკოლაში მაშინ შეგეყვანა იმ იმედით რომ აი ქართულ ეცნებად რა კარგად ასწავლის, დღეს შეიძლება მე
მესამე კურსზე იყოს ის ბავშვი იქნებოდა და აღმოაჩენა რომ თუნდაც ბუტაფორიაში უსწავლა მაგალითად და განათლების რეფორმა ყოფილა ჩამოქცეული. ეგ იმას ნიშნავს რომ მე-13 წელს გაიგო, მე-4 წელი რო საუკეთესო უნდა ქონოდა რომ მაგალითად კორუფციები ყოფილა და მილიარდ-700 მილიონებს იპარავდა და ეს ახლა მე-13 წელს გაიგო. ეგეთი ამბები. აი მე-13 წელს მაგალითად აი რო გითხრა რომ ბოლოჯერ მენდეო, აი ბოლოჯერ მენდეო ჩემს გამოწადი არჩევნებზე ხმა მიეციო სალომე ზურაბიშვილს. იქიდან 7 წელი გავიდა და 7 წლის თავზე ყველაფერს დავალაგებო მეორე ტურის წინ. კი და 7 წელი გავიდა მის მერე და ეს დრო მარტო ჩემი ხო არ არის, ეს დრო ხო ჩემი არ არის. ჩემი რო იყოს ეს დრო ხო აი 13 წელი ყველა ცხოვრებისთვის უმნიშვნელოვანესი დრო არის. ხო ძალიან მნიშვნელოვანი დრო არის იმ ადამიანს ვინც ქართულ ოცნებას ენდოდა. ეს დრო ხო ქართულ მოცემამ თვითონ უთხრა რომ დაუკარგა, რომ იქამდე განულებული არის, რომ იქამდე პრემიერი ვინც ყავდა, თუმე მოღალატე ყოფილა, იქამდე რა საგარეო პოლიტიკას გქონია, თუმე შეცდომა ყოფილა, იქამდე ვის დარეკრებიდაც მინისტრებს მიშავი, თუმე მოღალატეობა ყოფილა, პრეზიდენტები იქამდე ვინც მოგიყვანეთ, ყველა მოღალატე ყოფილა. მოდი დავიწყოთ 13 წლის გამოკლები და თითქოს ეს 13 წელი ამ ადამიანს ხო არ არის. შეიძლება გამოვაკლოს თქვას რომ ის პრემიერი სხვა იყო და მე სხვა ვარ, მაგრამ მათზე 2-ვეზე და 4-ვეზე და 6-ვეზე წინაშე არის ივანიშვილი და ამაზე ეს 13 წელი კიდე ჩემგან უფრო ნაკლებად ხელიდან განშობილო, მე მაინც დობა არ მქონია, მე მაინც არ მინდობილოა რაღაცა. ვინც მიენდო, მაგ უფრო მეტად დაკარგა ეს 13 წელი. მან ხო უფრო მეტი იმედგაცრუება უნდა ქონდეს და ამ მე-13 წელს რომ გადაწყვიტო რომ ვახ შევწუხდი რომ ჩემი 13 წელი ავროს საშუალო სოციალური ხანგრძლივობის დაახლოებით 20% წამართვეს. აი მოდი ახლა ქუჩაში ერთხელ მაინც გავაპროტესტო, რო გავა იმ ქუჩაში და შეიძლება პლაკატის დაჭერის გამო ციხეში დაიჭირონ, პირბადით რომ მოხდეს დააჯარიმონ, დაიჭირონ, ქუჩა გადაკეტოს, დაიჭირონ, ფეხსავალის იმაზე დადგეს, იქაც დაიჭირონ. თავის ამ იმედგაცრუებას, თავისი ამ წყალს გატანებულ 13 წელს სადმე დაიჭირული. რომელიც ჩემზე მეტად აქვს დასაჩი, იმიტომ რომ მე თავიდანვე მამისთვის ვიყავი მომზადებული, დიდი იმედები არ მქონდა და აქ რა პასუხები აქვს ქართულ ოცნების ამორჩ, რომელსაც უთხრეს მე-4 წელი იქნება ყველაზე კარგი და მე-14 წელს პირდებიან რაღაცები შეიძლება გამოსწორდეს და აი ამაზე ეს თითქოს ვერ ვიაზრებთ რომ ამ ხალხს ჩვენ ერთად გვიწევს ცხოვრება ამ ერთ ქვეყანაში. კაი მე ნაცი ვარ მეძახი თქვა თან გირჩ მეძახი ოპოზიციას შეპოიცო აი კობახიძეს თუ ატყობს ყველა კომენტი სიცოცხლე ხო არ გვაქვს ეს ხო ფაქტია შეიძლება ჩემზე მეტი პული გქონდეს ჩემზე მეტი რესურსი ან პირიქით ნაკლე მაგრამ დროის ამბავი 13 წელი ყველასთვის 13 წელი არის. ჩვენ გვესწრა 3 წელი იყო საქართველოს პირველ რესპუბლიკა მარტო დამოუკიდებელი და ეს 3 წელი ისე გამოიყენეს და იმხელა დრო იყო რომ თელმა საბჭოთა კავშირი მუშაობდა რომ ჩვენი მეხსიერება ეს ამოეშალა. რამხელა გავლენა მოახდინა ქვეყანაზე 3 წელმა და ჩვენ საუბრობთ 13 წელზე. 13 წელზე. და ეს ყველა ცხოვრების ნაწილი არის. ყველას ვიღაცა რომ მოსწავლე იყო ეხლა ამთავრებს უნივერსიტეტს. ეხლა იწყებს ვიღაცას რომ პირველ სამსახურს ეძებდა, დღეს შეიძლება პენსიაზე გასვლას ელოდება უკვე. და ამაში გაილია მთელი ცხოვრება და თითქოს ეხლა მარტო ამ კონკრეტული ოპოზიციურად გაწყობილი ხალხის პრობლემა უნდა იყოს. და არა პირიქით ეს ხალხი მაინც მიჩოულია და ვინც სხვა რამეს ელოდა, სხვა მიზანი ჰქონდა. მე-4 წელს სასწავლო ყოფილიყო, მე-14-ზე რას აპირებს? მაშინ უფრო კარგად გააპროტესტებდა, მე-4 წელი ვერ მოწევდა, აქციას გააკეთებდა. ეხლა შეიძლება მე-14 არ მოეწონოს მისი და ვერ გავიდეს. აი ღარიბაშვილს უცბად აფეთქდეს, რაღაც არ მოეწონოს და ვერცნის და ვის მოოჯახმა ეს ვერ გააპროტესტოს. რასაც ციხეში უნდა იდეს ეს კაცი რა ზუსაუბროთ, მაგრამ რავი ეგეთი ამბებია. კი ბატონო, მადლობა ცოტნე. ძალიან დიდი მადლობა დავემშვიდობები ცოტნე კობერიძეს და ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება